შევდადგება სურნელი ნისლის სულს აიღებენ თეთრი ფიქრები მყრუ ადგილას ვინმე გაივლის მაშინ როდესაც მე არ ვიქნები ჩვეულებრივი მთვარე ამოვა და გაქრებიან თეთრი ფიქრები მყრუ ადგილას ვინმე სხვა მოვა მაშინ როდესაც მე არ ვიქნები და სულის ლანდი ისევ გაჩნდება და ისევ მოვა დღეს შერიგების ვიცი ამ კლდეზე ვინმე დაჯდება მაშინ როდესაც მე არ ვიქნები